დამონტაჟებული 5 სადგურიდან ერთ-ერთი, რომელიც ანახებს რამდენ ჯერ აღემატება სამშენებლო მტვერით გამოწვეული ნაწილაკები ჰაერში, რაც იწვევს ონკოლოგიურ დაავადებებს. ეს სრულიად ღიად და ონლაინ დევს და ვარკეთილი იბრძვის ეხა მხოლოდ ჯანსაღის სივრცისთვის, რაშიც რა თქმა უნდა პარტიზანი მებაღეები გვერდში უდგევარ. ეს ბრძოლა გადავა უკვე მწვავე ფაზაში. ფოლი გუნდი სწორედაც, რომ თლიანად ეს გუნდი დათმობაზე წასვლას არაპირებს. აქ მთელი პროტესტი არის კახკალძის წინააღმდეგ, ვინაიდან მან გასანებართვა მშენებლობის იქ, სადაც არ შეიძლებოდა, სადაც მოსახლეობის დიდი პროტესტი დახვდა. თუ 2017 წელს არ შეიძლებოდა იქ აშენება და გააუქმა, რატომ შეიძლება წელს? ანუ ჩნდება საფუძვლიანი კითხვები, რომ კახაკალაძეს აქვს მისი პირადი ინტერესები და არა კომპანიისთვის ასარგებლო ან მოსახლეობისთვის ასარგებლო. სწორედ ამიტომ ჩვენი გავაშენეთ სკვერი, რომელიც დღეს დაანგრიეს, უკანონოდ მევიდნენ და დაანგრიეს. ორი დღის წინ ჩვენ პარტიზანულად გავაშენეთ სკვერი ერთ ღამეში და დღეს სამშენებლო კომპანიამ სრულიად უკანონოდ დაგვირბია ეს სკვერი და დაიწყო იმ ტერიტორიის შეღობაც. ასევე უკანონოდ, იმიტომ რომ შეღობის ნებართვა არ გააჩნიათ. აქ მოვედით და ვითხოვთ იმას, რომ აიღონ ეს უკანონო ღობე და სკვერი დაგვიბრუნონ პირვანდელი სახით. ანაზბახში მოსახლეობის მიერ მოწყობილი სკვერი მშენებელი კომპანიის დაცვის სამსახურის წარმომადგენლებმა დღეს დილით მოშალეს და ტერიტორია მავთულ ხლართით შემოსაზღვრეს. ადგილობრივი მოსახლეობა ამბობს, რომ კომპანიამ სრულიად უკანონოდ დაშალა პარკი, რადგან სკვერის დემონტაჟის უფლება მხოლოდ თბილისის მერიას აქვს. ადგილობრივების ბრალდებებს დღესვე გამოეხმაურა მშენებელი კომპანიის წარმომადგენელი გიორგი ბენაშვილი. პროცესებში ოპოზიციას ადანაშაულებს და ამბობს, რომ მაღალსართულიანი კორპუსის მშენებლობას რამდენიმე პოლიტიკურად მოტივირებული ადგილობრივი აპროტესტებს. ერთი საათის უკან ამ ადამიანებმა ჩაიდინეს კონკრეტული სისხლის სამართლის დანაშაული, რაც არის სხვისი ნივთის განზრახ განადგურება, რომელმაც მნიშვნელოვანი ზიანი გამოიწვია. აქ მოსახლეობამ გააშენა, თქვენი ციტრო პარკი გუშინ, და გარკვეული ფინანსური დანახარჯი ნახა ამისთვის. მივიდნენ კომპანიის თანამშრომლები და სრულიად უკანონოდ მოგლიჯეს აბსოლუტურად ყველაფერი. კომპანიის თანამშრომელს რა უფლება აქვს, რომ გადაადგილოს სხვისი ნივთი და დაიწყოს მისი შემოღობა? აი, ეს შემოღობაც ამ წუთას არის უკანონოდ. დღეს დილას მოვიდნენ აქ, რა ქვია, მშენებლები და მუშები მოიყვანეს თავისი და დაცვა მოიყვანეს გისონის და აშალეს ჩვენი გაკეთებული პატარა სკვერი. და ბავშვებს უნდათ ჰაერი, ჰაერზე ვიბრძვით ჩვენ. სხვა არაფერი ინტერესი არ აგვაქვს ჩვენ. ჩვენ ვიბრძვით ჩვენი ბავშვებისთვის, რომ ბავშვები იყვნენ ჯამრთელები. სულ 5 ადამიანია ადგილობრივი წარმომადგენელი. რა თქმა უნდა, ეს სამოქალაქო აქტივისტები არიან მოსულები, სოროსის ფონდიდან დაფინანსებულები. ეს არის ნაციონალური მოძრაობის ინტერესებში შემავალი თემა ზოგადად, თორე რეალურად იდეაში აქ არაფერი არ ხდება, ყველაფერი მიმდინარეობს კანონის სრული დაცვით. ისინი იყვნენ პარტიზანულად შემოჭრილები ამ ტერიტორიაზე, რათა
პროვოკაციის შეეჩერებინათ სამშენებლო სამუშაოები. ჩვენ კომპანია ამას არ დაუშვებს, კომპანია ამ წუთშიც მოქმედ ამ წუთში და დაწყებიდან ამ შენებლობის მოქმედებს სრული კანონის დაცვით. ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტს დღეს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა თბილისის მერი კახიკალაძე, ამბობს რომ ანას ბაღს არანაირი საფრთხე არ ემუქრება და ბაღის გარშემო მიმდინარე აჟიოტაჟი ხელოვნურია. თბილისის მერმა თქვა, რომ უახლოეს პერიოდში ბაღის სრული რეაბილიტაცია დაიწყება. ანას ბაღს არანაირი პრობლემა არ გააჩნია და ვერავინ ვერ გაბედავს, რომ სკვერებში, პარკებში განახორციელონ მშენებლობა. შესაბამისად, ჩვენ ანას ბაღთან მიმართებაში გვაქვს ის დამოკიდებულება, რომ ერთადერთი, რასაც გავაკეთებთ, ეს იქნება ანას ბაღის სრული რეაბილიტაცია. სამოქალაქო აქტივისტები კი მერიას ულტიმატუმს უყანებენ. ისინი ადგილობრივი მთავრობისგან ითხოვენ, რომ სკვერი იმ სახით აღდგეს, როგორიც დღეს დილამდე იყო. იმ შემთხვევაში, თუ მერია აქციის მონაწილეების მოთხოვნას არ გაითვალისწინებს, აქტივისტები სკვერის ახლიდან მოწყობას შეეცდებიან.